Politicuri arealis gapartoe ba samkhedro zalis demonstrireba da etnokonfliktebis mogvariba. Es is dziritadi mizezebia, romelta gamots 21 saugunishi agresori kveqnebis suverenul sakhmtsipoebs avitsroveben. Ჩვენს შემთხვევაში 2008 წლის სამხედრო ინტერვენციამ ცოცავი ოკუპაციით გრძელდება. Რუსეთის სხვა ქვეყნის ხარჯზე ტერიტორიების გაფართოებას არა მხოლოდ კავკასიაში ცდილობს, ანალოგიური პრობლემა შეექმნა იაპონიას. დღემდე მოუგვარებელია ისრაელ-პალესტინის საკითხის კონფლიქტებით თაკო ტომარაძე დაინტერესდა. Ოკუპაცია ერთი სახელმწიფოს მიერ მეორე სახელმწიფოს ტერიტორიების მთლიანი ან ნაწილობრივი დაკავება. Ტერმინის განმარტება გაეროს გენერალურ ასამბლეას ეკუთვნის. 1974 წელს მიღებულ რეზოლუციაში გაერომ სუვერენული სახელმწიფოს ტერიტორიების სამხედრო ძალით დაპყრობა დაგმო. 1974 წლის შემდეგ და მანამდე ტერმინმა ოკუპაციამ არაერთი ქვეყნის ისტორიაში გაიშხერა, არაერთ რეზოლუციაში ჩაიწერა და უამრავი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. პალესტინა-ისრაელის კონფლიქტი, რუსეთ-იაპონია და კურილის კუნძულები, რუსეთ-საქართველოს ომი, აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი. ეს 21 საუკუნის ოკუპირებული ტერიტორიების ქრონიკაა. Საერთაშორისო საზოგადოება გმობს ომს და აღიარებს ომს, თქვა გაროს წესდება, ომს აღიარებს როგორც დანაშაულს კაცობრიობის წინააღმდეგ. სამწუხაროდ რუსეთმა ჯერ მაგალითი აქედან ვერ გამოიტანა. ოკუპაციის მიზეზი თუ მიზანი სხვადასხვა გვარია, მათ შორის გეოპოლიტიკური არეალის გაფართოება, სამხედრო ძალის დემონსტრირება, ეთნოკონფლიქტების ძალისმიერი გზით მოგვარება. სხვადასხვა გვარია ოკუპანტი ქვეყნის წინააღმდეგ გაეროს რეზოლუციით გათვალისწინებული სანქციებიც. Პირველი ეკონომიკური ურთიერთობების ბლოკირება, მეორე სამხედრო ინტერვენცია. Თუ გინდა რომ აღუძრაო უსინდისო ადამიანს, სინდისიო მას სილა უნდა გაარტყაო. ამიტომაც ეს რეალ პოლიტიკის, ეგრეთ წოდებული რეალ პოლიტიკის პრინციპები დასავლეთმა აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს. Ოკუპაციის რეჟიმი ყოველთვის დროებითია. Თვეების ან წლების მანძილზე გრძელდება, თუმცა საბოლოოდ დეოკუპაციით სრულდება, ამბობს სიმონ მასხარაშვილი და დეოკუპაციის ორ ძირითად გზაზე საუბრობს. Ერთი, რომ შენ, ვისი ტერიტორიებიც ოკუპირებულია, ცნობ ამ ტერიტორიებს დასხვისებულად, მეორე რეჟიმია, რომ ის, ვინც ოკუპაცია განახორციელა, ის ხსნის ამ რეჟიმს, გაყავს ჯარი. Არსებობს მესამე გზაც, ანექსია, როდესაც აგრესორი ქვეყანა ოკუპირებულ ტერიტორიას ართმობს და საკუთარი სახელმწიფოს შემადგენელ ნაწილად აღიარებს. ასეთ შემთხვევაში გამოსავალი საერთაშორისო თანამეგობრობის მხარდაჭერაა. ევროპარლამენტმა, ნატომ და ამერიკის სენატმა რუსეთი ოკუპანტ ქვეყანად არაერთხელ აღიარეს, თუმცა საქართველოს ტერიტორიების 20% ამ დრომდე ოკუპირებულია.